ჩვენ ვფლობდით ინფორმაციას, რომ საქართველოს სპეცსამსახურების ზოგიერთ წარმომადგენელს კონტაქტები ჰქონდა ჩრდილოეთ კავკასიაში მოქმედ ტერორისტულ ორგანიზაციებთან. მოსკოვში განხორციელებულ ტერაქტებთან დაკავშირებით ჩვენ ეს ვერსიაც უნდა გადავამოწმოთ. როდესაც საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი არაპროგნოზირებადია, ერთხელ უკვე გააჩაღა, ომი და გამორიცხული არ არის, კიდევ გაიმეოროს. ტერაქტებში ქართული კვალის შემოწმება აუცილებელია. Ეს განცხადება რუსეთის უშიშროების საბჭოს მდივანმა სააგენტო ინტერფაქსთან საუბრისას გააკეთა. ნიკოლაი პატრუშევის შეფასებას ოფიციალურმა თბილისმა მალევე უპასუხა. 2005 წლის თებერვლის ტერორისტული აქტი გორის პოლიციის შენობასთან, რომელსაც შეეწირა რამოდენიმე სამართალდამცავი სიცოცხლე და მაშინ გამოძიებამ დაადგინა, რომ ეს ტერორისტული აქტი ინსპირირებული და განხორციელებული იყო რუსეთის სპეცსამსახურების, კერძოდ საბჭოური დროიდან კარგად ცნობილი კაკების ღირსეული მემკვიდრის FSB-ს სპეციალისტების მიერ, ხოლო საგულისხმოა, რომ იმ პერიოდში FSB-ს შეფი ზემოაღნიშნული პატრუშები იყო. 2008 წლის აგვისტოს მოვლენების გაგრძელებათ აფასებს საპარლამენტო უმრავლესობა პატრუშევის განცხადებას. დავით დარჩიაშვილი ამბობს, რომ აუცილებელია პრევენციის მიზნით მეზობელი ქვეყნის მტრული გამონათქვამის შესახებ ინფორმაცია საერთაშორისო ორგანიზაციებსაც ეცნობოს. პატრუშევის ქმედებაში ჩანს კაგებისტურ კომუნისტური მემკვიდრეობა. ეს ისეთი მემკვიდრეობაა, რომელშიც ისეთ ღირებულებებს, როგორიც არის მტკიცებულება, უდანაშაულობის პრეზუმფცია, არანაირი ადგილი არ უკავია. ასე მართავდნენ ამ ქვეყანას ბოლშევიკები და მათი სპეცსამსახურები, ვისაც რას უნდა, იმას აბრალებდნენ საკუთარი მერკანტილური თუ პოლიტიკური მიზნების გამო. Სწორედ იმიტომ, რომ მოსალოდნელი საფრთხეები თავიდან იქნეს აცილებული, ქრისტიან დემოკრატები მიხეილ სააკაშვილს უშიშროების საბჭოს ხდომის და უყოვნებლივ მოწვევას სთხოვენ. პატრუშევის განცხადება შეიძლება განხილული იქნეს მხოლოდ პოლიტიკურ ასპექტში. და ამ შემთხვევაში მასში, რა თქმა უნდა, არის ძალიან საგანგაშო და შემაშფოთებელი მინიშნებები, რაც საბოლოო ჯამში შესაძლებელია ჩაითვალოს პრაქტიკულად საქართველოს წინააღმდეგ ომის გამოცხადების წინაპირობად. პატრუშევის განცხადებას უსაფუძვლოს უწოდებენ არასაპარლამენტო ოპოზიციის წევრებიც. ირაკლი ალასანია რუსეთს ურჩევს, მსგავსი განცხადებები ფაქტებზე დაყრდნობით გააკეთოს. თუ კი რაიმე დამომტკიცებელი საბუთი არსებობს, ბუნებრივია პირველ რიგში სწორედ იმაზე დაყრდნობით უნდა ილაპარაკოს და არა ვარაუდებით. ასე რომ ამას ძალიან სერიოზული რეაგირება ჭირდება საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან. ხომ არა აქვს ამას რაიმე შორს მიმავალი მიზნები, რომ დაადანაშაულონ საქართველო რაიმე ფორმით სწორედ ამ ტერაქტების მომზადებაში. მოსკოვის მეტროპოლიტენის ორსადგურში აფეთქება 29 მარტს, გამთენიისას დაახლოებით 1 საათის ინტერვალით მოხდა. დაიღუპა 39 ადამიანი, დაშავებულთა რიცხვმა კი 65 მიაღწია. დღემდე მოსკოვის საგამოძიებო ორგანოების მიერ გაკეთებულ განცხადებებში ქართული ვერსია ნახსენები არ ყოფილა. ნათქვამი იყო, რომ ტერაქტების უკან გამოძიება ჩრდილოეთ კავკასიურ კვალს ეძებდა.